تونا بسيريا تبلي شي رزل دبا أمغل بستورمت نومر شي أخلاشن بلد أوربو شي إرترت بينا شي مستسمني أبارات ورا أغموة چينيس مبادران موست أوشي تخوربس إز بينا مس أخلوب لبزرقون دا ميبارة بولي رومل تاك بأريو دولات موديو دا بينا ميرك سارتوز مدباربس مخوت سارتوز ارت والي تير تارتول يوتنا بيست أوري ديا خوخا شولي تخوربس ساخلس مروري داتوالي ربيز روز بينا زب أسوخي سمدبال ما بيرما أوتاخشي مستويس أوتنا بموت قبلو با أغموة چينيس رومل داخلتيل إيا تاكيدان خوخا شولي بسات خوربل ساخشي چاديو دا شام تخوي ساد روزا نودر چاچوائم قوبا بيس أخلوب إردا بيرتر شي ساو بربس نودر غامر جوبا تواري رامي ديتالي تنوبيلي أخالي მოგესალმებით, სოფოაი ეს არის დანადგარი, რომელსაც თქვენ ახლა კაცში ხედავთ და რომელიც ძალიან გავს სატელევიზიო გადამცემს, თუმცა მას ტელევიზიასთან საერთო არაფერი აქვს და ის არის ხმოვანი გადამცემი, რომელიც დგას აქ ამაღლების 12 ნომერში, მე-6 სართულზე, ხოლო მე-5 სართულზე, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ქართული ოცნების წევრი გია ხუხაშვილი ცხოვრობს. რა კავშირი აქვს აქ მე-6 სართულზე დადგმულ გადამცემს მე-5 სართულთან? ეს არის გადამცემი, რომელიც შეერთებულია დენისყაროსთან, ხოლო დენისყარო უკვე UPS-თან, რომელიც უზრუნველყოფს ამ გადამცემს მუდმივი ელექტროენერგიით, ხოლო გადამცემიდან გამომავალი მეორე მავთული კი სწორედ ამ მეორე მავთული ჩადის იატაკის გავლით მე-5 სართულზე. თქვენ ახლა ეს შეგიძლიათ კარტში ნახოთ. სავარაუდოდ თავად გიახუხაშვილი, რომელიც გიახუხაშვილი ფიქრობს, რომ მას უსმენდნენ სწორედ ამ დანადგარით, დაახლოებით უკვე და ეს მოსმენა მიმდინარეობდა ერთი თვის განმავლობაში, რადგან სახლის მეპატრონე, რომელსაც ეკუთვნის ეს სახლი, სადაც დანადგარია აღმოჩენილი, იმყოფება საზღვარგარეთ, ხოლო ბინა ჩაბარებული აქვს მისი ნობით აღჭურვილ პირს. ამ მეპატრონემ ერთი თვის წინ მოინდომა რემონტის გაკეთება და ასე ვთქვა, დაიქირავა ერთ-ერთი სარემონტო კომპანია და გადასცა მას გასაღები, ხოლო დაახლოებით ორი დღის წინ უკვე მას დაუკავშირდა თავად ეს ბრიგადირი, ანუ ერთ-ერთი ხელმძღვანელი, მშენებლობის მწარმოებელი, ნობით აღჭურვილ პირს და უთხრა, რომ მეზობლი ჩამოდიოდა წყალი, წვიმის დროს ჩამოდიოდა წყალი და მას ფანჯრები უნდა დაეხურა. უკვე დღეს აქ მოსულ მწარმოებელს, ანუ მუშაობის ხელმძღვანელს კარები დახვდა, კარები ვერ გააღო და მას დახვდა თვითონ შეცვლილი ის საკეტი, რომელიც კარებზეა დამონტაჟებული, მათ უკვე გატეხეს კარები და აღმოაჩინეს სწორედ ეს დანადგარი. გია ხუხაშვილი აცხადებს, რომ ეს არის მის წინააღმდეგ, ანუ მიმართული ფაქტი და მას უსმენდნენ და ამ ფაქტის სამართლებრივ გამოძიებას ითხოვს. ჩემს თავზე რემონტდება ბინა, გასარემონტებელი ბინაა, დღეს მოვიდნენ მუშები გასარემონტებლად და ნახეს, რომ არის მოსასმენი აპარატურა დამონტაჟებული. დაახლოებით აი ამ ადგილზეა ჩემი მეგობარი, ჩვენი ოჯახის მეგობარი ქალბატონია, რომელსაც ესმოდა ხმები რაღაცეების ვარდნის. მეც მქონდა რაღაც, აი წკაპაჭკუპის ხმა მესმოდა ხოლმე, კი მიკვირდა, იმიტომ რომ ჩემ თავზე არავინ არ ცხოვრობს, ზუსტად ვიცი. გია ხუხაშვილმა რამდენიმე დაახლოებით ერთი საათია უკვე რაც გამოიძახა საპატრულო პოლიციის თანამშრომლები, თუმცა ისინი ჯერ არ გამოჩენილან და ელოდებიან აქ მის გამოჩენას. მანამდე კი თავად ეს პირები, გია ხუხაშვილის მეგობრები, ცდილობენ, რომ არ შეეხონ თავად აპარატს და ასე ვთქვათ, არანაირი კავშირი არ ჰქონდეთ მათთან. როგორც უკვე გითხარით, ეს აპარატი დგას აქ მე-6 სართულზე ამაღლების 12 ნომერში, ხოლო მისგან გამომავალი ერთი მავთული კი იატაკის გავლით ჩადის გია ხუხაშვილის ბინაში. შესაბამისად, ჩვენს ჩართვასაც ისმენენ ალბათ, ნოდარ.